ოთხი დაჭრილი და ორი დაღუპული, ასეთია სოფელ ხორგაში ჩატარებული სპეცოპერაციის შედეგი. დაჭრილი სამართალდამცველების ზუგდიდი საავადმყოფოში არიან გადაყვანილები. ნათია სონღულაშვილი საუბრებს ახლა პირდაპირ ეთერში დეტალებზე. ნათია, ვინ დაიღუპა და რა დამატებითი ინფორმაცია გაქვს შენ ამ დროისთვის? Ya qaçaqobistvis zebnili Teimura Zokuchavas aqvanis operatsiis dros gardaitsvala ori adamiani matchoris erti spetsrazmeli David Demuria da tavat gardaitsvala Okujavats man sada tsina aghmdegoba gaetsia samartaldamtsavebistvis ori avtomatit da khelqumbarebit srolis shedega daiqra aseve 4 politsieli am temasan dakavshirebit ramdenime tsutis tsin ganchadeba gaavtsola shinagan sakmeta saministrom sadats saubaria spetsoperatsiis detalebze rogorc ganchadebashi aris aghnishnuli danashaulebrivi jgupis erti tsevri shinagan საქმეთა სამინისტრომ დააკავა რამდენიმე დღის წინ, ხოლო მესამე ამდა ჯგუფების წევრი გადასული არის აფხაზეთის ტერიტორიაზე. იდან მაგეთ მე არ სროლა იყო ის გიგა და რა ვიცი რა ვიღაცა ყაჩაღი იყო იმოჯახში მე არ ვიცი. თავი და გარდაცული არის გარდაცული რა. გარდაცული არავინ არის მე არ ვიცი რა. რაც შეეხება დაჭრილ პოლიციელებს, ისინი გადაყვანილი არიან ზუგდიდის რაიონულ საავადმყოფოში, როგორც ექიმები ამბობენ, ისინი დაჭრილები არიან მსუბუქად და მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. ნელია პოლიციის 4 თანამშრომელიც ეს გასასრული არ არის მიყენებული ჭრილობებით. მდგომარეობა არის სტაბილური, მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. ამჟამად გადიან შესაბამის სამედიცინო მომსახურებაში. მე შეგახსენებთ, რომ ეს პირები იძებნებოდნენ ერთი ფაქტის გამო, მათ 2 ოქტომბერს სოფელ თორსაში დაესხნენ ქარჯავების ოჯახს და რა დროსაც გარდაიცვალა ერთი ადამიანი. ამობა ნათია, ეს ნათია სუნგულაშვილი იყო სამეგრელოში ჩატარებული სპეცოპერაციის დეტალები.